ცოტახნის წინ დასრულდა აჭარის მთავრობაში შეხვედრა, სადაც როგორც ადგილობრივი, ისე ცენტრალური მთავრობის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. ტერიტორია უკომენტაროდ დატოვეს საქართველოს პრემიერმა და შინაგან საქმეთა მინისტრმა. გიორგი კვირიკაშვილმა და გიორგი მღებრიშვილმა ჟურნალისტების შეკითხვებს არ უპასუხეს. შეხვედრის დასრულების შემდეგ მედიასთან პირველი შეფასებები გაკეთდა. ვიცე-პრემიერი და საქართველოს პარლამენტის დეპუტატი პროცესს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან მართულად აფასებენ. კახი კალაძის და არჩილ თალაკვაძის თქმით, ბათუმისთვის იყო მძიმე დღე და ოპოზიცია პოლიტიკური ქულების დაწერას შეეცადა. კალაძის ინფორმაციით ახლა მოძალადეების იდენტიფიკაცია მიმდინარეობს. ოპოზიციურმა ლიდერებმა, ნაციონალური მოძრაობის, ძველი ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა გამოიყენეს არსებული ვითარება საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის და დესტაბილიზაციის მცდელობაზეც კი წავიდნენ საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ იმისათვის, რომ პოლიტიკური ქულები მიეღოთ. ეს არის სალსახა. სურათებზე რამდენად შინაგან საქმეთა მინისტრმა უკვე მოგვაწოდა ინფორმაცია, მიმდინარეობს იმ ადამიანების იდენტიფიცირება, რომლებიც ერთის მხრივ გამოყენებული იყვნენ ამ ძალადობაში და მეორეს მხრივ რომლებიც სავარაუდოდ ორგანიზებას უკეთებდნენ ამ ძალადობას. სახელმწიფო მაქსიმალურად შესაძლებლობის ფარგლებში მხარდაჭერას უცხადებს და დაეხმარება ყველა ადამიანს, ვინც დაზარალდა და ვისი საკუთრებაც დაზარალდა. ძალიან მძიმე ღამე იყო ბათუმისთვის, ბათუმელებისთვის. თქვენ იცით, რომ სიტყვის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება როგორია ჩვენს ქვეყანაში, განსაკუთრებით 2012 წლის შემდეგ. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მონაპოვარი მონაპოვარისაგან, რაც ჩვენ და ჩვენმა ხალხმა მოახერხა 2012 წელს, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ გავწდეთ იმ ჩარჩოებს და კანონს და წესრიგს, რაც ამ მიმართულებით არსებობს. გუშინ რაც მოხდა, ეს იყო ვანდალიზმი და შესაბამისად ყველა ის პიროვნება, ვინც ჩართული იყო ამ ვანდალიზმში და აშკარად იკვეთება, რომ ეს იყო მართული პროცესი, აუცილებლად კანონის მაქსიმალური სიმკაცრით აგებს პასუხს. მიშა სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის არჩენი, რომელიც არის ეს გუნდის სახით, ეგრეთ წოდებული გუნდი, რა თქმა უნდა, იყო ამ ყველაფრის სულის ჩამდგმელი, თუ შეიძლება ასე ეთქვას. მათ ინტერესებში შედიოდა ეს ჩანს, ეს ყველამ ვიცით ახლა ლიდერები ვინც არიან. ამ ეტაპზე უნდა გააკეთეს ის განცხადებები, რომელიც კეთდება. ამისთვის არსებობს იმ პროცესი, ეს არის იდენტიფიკაციის პროცესი, ამაზე მუშაობენ შესაბამისი ორგანოები, რათა დააზუსტონ, ქონდეთ ზუსტი ინფორმაცია, მოხდეს იდენტიფიკაცია. მეტ კომენტარს, კონკრეტულ კომენტარს, სახელებს, გვარებს, მტკიცებულებებზე მე ვერ და არ გავაკეთებ.